10-დოზიანია და დღეს იცრება მხოლოდ 10 ადამიანი პირველი ეტაპისთვის. Imeretis ყველა რაიონში ხორციელდება COVID-19-ზე ვაქცინაციის პროცესი. Სულ გვაქვს იმერეთში პირველი ეტაპის მოწოდებიდან 5550 დოზა ვაქცინა. ვაქცინაცია დაიწყეთ ორშაბათიდან ქუთაისში. ამ ეტაპისათვის 190 ადამიანია უკვე სამედიცინო პერსონალი ვაქცინირებული. საბედნიეროდ არ ქონია არცეთი, რა თქმა უნდა, გართულებული მდგომარეობა. ვაქცინაცია მიმდინარეობს საკმაოდ წარმატებით. ყველა ძალიან დადებითად არის განწყობილი შემათებითად და მდობა ძალიან მაღალია ამ ვაქცინის მიმართ, ვინც ჩაიტარა ვაქცინა 2000-მა სამედიცინო პერსონალმა. გართულებები არის ძალიან მინიმალური, მხოლოდ რამოდენიმე პიროვნებას აღინიშნებოდა ტემპერატურული რეაქცია, რომელიც საერთოდ ახასიათებს ვაქცინაციის შემდგომ აცრას. პირველი ავიცერი, საჯაროდ ჩავთვალე, რომ ეს აცრა უნდა ჩამეტარებია, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შემდგომი ეტაპებისათვის COVID ვირუსთან დაკავშირებით. Ați și შემდეგ თავს ვგრძნობ ძალიან კარგად, არაფერი არ მაწუხებს ჯამთელად, აქტიურად და არავითარი გამოვლინება დაყო, თუმცა დაყოვნება გავაკეთე 9:30 ვიყავი, მაგრამ არაფერი გამომივლინდა, არანაირი ალერგიული რეაქცია, არანაირი რაიმე სიმპტომები.